ცნობილ პროექტზე, სახელწოდებით გახდი ბესტსელერის ავტორი. ამჯერად, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ 2022-ზე და ამ თემას ვსაუბრობთ რადიო მედი სტუდიაში. ჩვენ მას მიზღობთ გამოცნობლობა პალიტრაელის მარკეტინგისა და პიარის ხელმძღვანელს მარიამ გიორგაძეს, დილამშვიდობისა და ასევე მეორე მარიამი, რომელიც გახლავთ იმ წიგნის ავტორი, ვინც ახლა Facebook Live-ში გვიყურებთ. სტუდიაში ხედავთ, რომ წიგნი გვიდებს, სახელწოდებით მარგალიტი. გახდი ბესტსელერის ავტორი, 2021-ის რჩეული
არის მარიამი და მისი ეს წიგნი, ხო? მოკლედ ორი მარიამი, დილამშვიდობისა ერთი თქვენ და მადლობა იმისთვის, რომ დილას იწყებ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, მივესალმები ჩვენს სმენელს და Facebook მაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ მოახერხეთ მობრძანდით. ახლა გითხარით 2021 გახდი ბესელერის ავტორი 2022, უბრალოდ 21-ზე მოგვიანებით ვისაუბრებთ 22 ამ ფარგლებში. დასრულდა განაცხადების მიღება, რა რეალობა გვაქვს და რა პერიოდში ვართ. გამომცემლობა პალიტრა ელმა წელსაც როგორც ყოველთვის გამოაცხადა გახდი ბესელერის ავტორი 2022 ამ წლისთვის. განაცხადების მიღება დაიწყეთ 1 ოქტომბრიდან და 1 ნოემბრის ჩათვლით ვიღებთ განაცხადებს. ანუ ჯერ კიდევ არის დრო. ხარშეშორის მინდა და აღმენიშნა რომ მეც როცა გავიგე ამ კონკურსის შესახებ 3 დღე რა იყო დარჩენილი, მაშინ ვერ მივადებდნენ კონკურსის ვადებს თვალი, ამიტომ ყველა წუთის გამოყენება შეიძლება და ყველას ურჩევდი რომ მიიღოს მონაწილეობა და გამოიყენოს ეს ბოლო დღეებიც. ვენ ირჩევა მნიშვნელოვანია და მას კიდევ ერთხელ მოვისმენთ. ახლა იმისთვის რომ მონაწილეობა ვინც არ მიუღია თქვენს ამ პროექტში მონაწილეობა და პირველად გაიგებს თუნდაც ჩვენი რადიოს ეთერის ან მეგობრებისგან, რა უნდა ხნან იმისთვის რომ გახდნენ ამ კონკურსის მონაწილენი, როგორ უნდა მოიხსნა? ახლა ვიტყვი რომ წელს შევცვალეთ ნომინაცია დავამატეთ და გვექნება რომანის კატეგორია და მოთხრობების კრებული, მნიშვნელოვანი მოთხოვნა და კრიტერიუმი, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს კონკურსანტი, ეს არის რომ ტექსტი რომელსაც გამოაგზავნის საკონკურსო არ უნდა იყოს აქამდე გამოქვეყნებული ან სპეციალურად ამ კონკურსისთვის უნდა იყოს შექმნილი. სრული მოთხოვნები და სრული ასე ვთქვათ საბუთების ჩამონათვალი, რომელიც უნდა მოგვეწოდოს ჩვენ კონკურსანტმა palitra.l.g ამ საიტზე შეუძლიათ ნახონ. 1 ნოემბრის ჩათვლით გვაქვს განაცხადების მიღება და იქნება ორი ტური. პირველ ტურში გადავა ყველა ის მონაწილე, ვინც სრულად დააკმაყოფილებს მოთხოვნებს და ერთი თვის განმავლობაში ხალხს ექნება საშუალება რომ ჩვენი ვებგვერდის საშუალებით გაეცნონ ნამუშევრებს და მისცენ ხმა. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ამ ერთი თვის განმავლობაში როგორც ჟიური შეაფასებს მონაწილეებს, ასევე ხალხის რჩეული. ასევე იქნება ხალხის რჩეული აუცილებლად და მეორე ტურში გადავა 10 მონაწილე, რომელიც იქნება ხალხის რჩეული და 10 მონაწილე, რომელსაც ჟიური გადაწყვეტავს. მეორე ტურის შემდეგ უკვე აგრძელებენ მეორე ტურში გადასული კონკურსანტები ნამუშევრებზე მუშაობას. აკაც ერთი თვე ექნება თუ ადა სამუშაოდ და უკვე სრულად უნდა მოგვაწოდონ ნამუშევრები. მას შემდეგ რაც სრულად მოგვაწვდიან ნამუშევრებს, ისევ გამოქვეყნდება ჩვენთან პალიტრა ელზე. უკეთესად, მანამდე პირველ ეტაპზე შეუძლიათ ნარკვევი ამონარიდი გამოგიგზავნონ დიდი საერთო იყოს აუცილებლად გამოგზავნილი. რომანის შემთხვევაში უნდა იყოს 20-30 გვერდი და მოთხრობის იმ შემთხვევაში თუ მოთხრობის ნომინაციაში იღებენ მონაწილეობას, 2 ან 3 მოთხრობა მაინც უნდა იყოს გამოგზავნილი. მეორე ეტაპის შემდეგ ისევ იქნება ერთი თვის განმავლობაში ხმების მიცემა ჩვენთან საიტზე და ასევე ჟიური შეარჩევს გამარჯვებულებს. გვეყოლება ერთი ხალხის რჩეული, ერთი ჟიურის რჩეული და ერთი ხალხის და ჟიურის რჩეული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ შევამცირეთ წელს და გვეყოლება 3 გამარჯვებული და 3-ვე გამარჯვებულის წიგნი დაიბეჭდება, როგორც ეს სხვა შემთხვევაში. ანუ პრიზი არის ეს. პრიზი არის ეს. და აი ჩვენს წინა რუბრიკაში საუბრობდნენ სხვადასხვა ლიტერატურულ აქტივობებზე და ჩვენი ასე ვთქვათ გამარჯვებულები ბესელერის ავტორები შემდეგ უკვე სხვადასხვა ლიტერატურულ კონკურსში იღებენ ხოლმე მონაწილეობას იმ წიგნებით, რომელიც გახდი ბესელერის ავტორის ფარგლებში. თუ კონკურსში არ არის მოთხოვნა, რომ მათთვის უნდა შეიქმნას ახალი ან ადრეულ გამოკითხვები. ნომინაციები. გასაგებია და ზოგადად კარგია. სანამ ვისაუბროთ იმაზე, როგორია განწყობა, მე მაინტერესებს წელს, როდესაც ან ბოლო წლები, როდესაც უკვე პანდემიური რეალობაა. იცვლება თუ არა მონაწილეთა რაოდენობა ან თემატური სახეცვლილება როგორია? ჩვენ შარშანკ ქონა გამოცხადებული ეს გახდი საბავშვო ბესელერის ავტორი, აქა ძალიან დიდი დაინტერესება იყო და 3 გამარჯვებული ყავდა ამ კონკურსში და ეხლა წელს 2022-ისთვისაც აქტივობა შეიმჩნევა, თუმცა ეს ტექსტები რა თემატიკის არის ჯერჯერობით ამაზე მარტოა ჯერჯერობით ამაზე გასაგებია. მარიამ, თქვენთან გადმოვალ კითხვით, თქვენ მძანდებით აი ამ წიგნის ავტორი, რომელიც გახდა რჩეული შარშანდელი გახდი ბესელერის ავტორი ამ პროექტის სახელით და თქვენ რაზე გაქვთ აქ აქცენტი გაკეთებული? ხოდი შეკჩავ
დიდი ბოდიშის მოხდით, მნიშვნელოვანია ისიც, რომ 20-30-ის გამარჯვებული მარიამი არ ყოფილა, მაგრამ შეული იყო და ეს მინდა ვუთხრა ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც, რომ ნებისმიერს აქვს შანსი იმის, რომ თუ ჩვენს გამომცემლობაში მოხდება და ჩვენი გამომცემლობის ასე ვთქვათ თვალსაწია, ჩვენ შევამჩნევთ და მივხვდებით, რომ ეს მას აქვს ეს პოტენციალი, არ არის აუცილებელი, რომ იყოს კონკურსში გამარჯვებული, ჩვენ ავსაც ჩვენი რჩეული ერთგვარად და მასაც დაუბეჭდავთ წიგს. აუცილებელი. ისევე როგორც აი აქ მაგიდაზე დადებული ეს წიგნი. ისე. მინდა რომ ამ შემთხვევით ვისარგებლოთ და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო პალიტრაელს, რომ მომცა ეს შესაძლებლობა, მომცა თავისუფალი დრო, რომ მემუშავა ამ წიგნზე და დამესრულებინა. თვითონ უშუალოდ მარგალიტების შექმნის პროცესი დაიწყო 2020 წლის გაზაფხულზე, პანდემიის პირველი ტალღის დროს, როცა სრულიად საქართველო გამოკეტილი ვიყავით სახლში. თუმცა ვფიქრობ, რომ ამ წიგნის შექმნის წინაპირობას 10-ზე მეტი წლის წინ ჩაეყარა საფუძველი, როცა წავიკითხე სამი წიგნი. ეს იყო ანა ფრანკის დღიური, პატარა ქალბატონები და გრძელფეხება მამილო. და ნუ ხა არ მოუყვები იმ განცდებს და იმ ბედნიერებას, რაც ამ წიგნებმა მომიტანეს, თუმცა მაშინ ამეკვიატა ფიქრად, რომ რატომ ქართველებს არ გვაქვს ასეთი წიგნები. ასეთ წიგნებში გულისხმობ გოგონებზე და გოგონებისთვის დაწერილ წიგნებს. და ვფიქრობ, რომ საქართველოში სამწუხაროდ გვაქვს დეფიციტი ამ ჟანრში, გულისხმობ young adult ჟანრს და ჩემი სურვილი და ოცნებაა, რომ პატარა წვლილი მაინც შევიტანო ამ ჟანრის განვითარებაში და იმედი მაქვს, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი წიგნი დაიწერება. პირველი ნაბიჯი გადადგმული გაქვს, ეს თქვენი პირველი წიგნია? კი, ჩემი დებიუტია. ეს არის სამი გოგოს ისტორია. სიუჟეტი ვითარდება 90-იანი წლების თბილისში, ერთ პატარა უბანში, სვანეთის უბანში და ამ გოგონების ცხოვრებაზე, ოცნებებზე, შიშებზე, განცდებზე და მინდოდა, რომ ეს წიგნი ყოფილიყო ერთგვარი დასტური პატარა გოგოებისთვის, რომ მათი თუნდაც არასრულფასოვნების შექმნა, თუნდაც იმედები, ოცნებები ვალიდურია, რეალურია და ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია. სანამ ჩვენ გვეტყვიან, რომ უკვე უნდა დავასრულოთ დაახლოებით წუთი გაგრჩება უკვე საეთერო დროის 6:00-მდე, მარიამ, თქვენ ცხოვრებაში რა შეცვალა ამ წიგნმა და წერლობას ან წიგნის წერას აპირებთ? რა თქმა უნდა, კი, სიამოვნებით გავაგრძელებ მომავალშიც ჩემი ბავშვობის ოცნება. ეს იქნება ჰობი თუ მწერლობაზე ფიქრობ? არა, მწერლობაზე ვფიქრობ, როგორც კარიერაზე. გასაგები. ეს პასუხი არის შესანიშნავი ალბათ შედეგი იმ პროექტისა, რომელსაც ახლა თქვენ აქ ჩვენთან წარმოადგენთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდი გვაქვს პოტენციალი და არის თუ არა რა ტიპის ხელშეწყობა კიდევ უფრო მეტად საჭირო იმისთვის, რომ დღეს ტექნოლოგიურ ციფრულ სამყაროში, როდესაც წიგნებიც კი აუდიო და ელექტრონულია, კლასიკური წიგნების არსებობისთვის და ასეთ წიგნის შექმნისთვის სტიმული მივცეთ მეტად ახალთაობას ან იმ ადამიანებს, რომლებიც ძველთაობად მიიჩნევენ თავს, მაგრამ იმდენი აქვს სათქმელი, რომ შესანიშნავ ბესტსელერებს გამოაცხადნენ? ზუსტად ეს არის მიზანი ამ კონკურსის და ჩვენი გამომცემლობა მუდმივად ზრუნავს იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ ახალი ტალანტები და ქართველი წერილების პოპულარიზაციას მოახდინოთ და გარდა ამისა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვალს შევთავაზავთ ესეთი გემოვნებიანი და ხარისხიანი ლიტერატურა და ვფიქრობ, რომ ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენს გამომცემლობას პალიტრა ელს. ერთას დავამატებ თვითონ ამ წიგნთან დაკავშირებით, მარიამ აღნიშნა, რომ აი გოგოებზე და გოგოებისთვის. თუმცა სადღაც ერთი თვე არის, რაც უკვე გაყიდვაში გავიდა და ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს. ბიჭებს შეჭერდა. რო ნახო მათი პრიზმიდან გადმოსახედი, ხო? ნებისმიერი გემოვნების ამ კითხვის ინტერესის. ვფიქრობ, რომ ძალიან შინაურული სიტუაციებია ქართველი მკითხველისთვის და ძალიან ნაცნობი გარემო. შესაბამისად, ბევრი იპოვის თავისთვის საყვარელ ადამიანს, ოჯახის წევრს და გობარს ამ გმირებში. ჩემთვის აღმოჩენაა ძალიან საინტერესო შესავალია და იმედი გვაქვს ჩვენს გავეცნობით ამ წიგნს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზანდით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი კარგი პროდუქტი გაქვთ და იმედი მაქვს ბევრ წერალს შეძენთ უკვე ქვეყანას ამ პროექტის არსებობით და რადიო იმედის მსმენელს ვეტყვი, რომ ჩვენ საუბრობდით გახდი ბესტსელერის ავტორი 2022 ამ პროექტზე და კიდე გაქვთ რამდენიმე დღე დარჩენილი იმისთვის, რომ შეიტანოთ განაცხადი და გახდეთ ამ კონკურსის წევრი. მოკლედ, ლიტერატურულ თემაზე საუბარი რადიო იმედის დილის არქის ფორმატში.